დაწყებულია პარლამენტში აი ამ საგამოძიებო კომისიის ხდომებს თვალყურს ვადევნებთ. სხვა საკითხებთან ერთად 2008 წლის ომთან დაკავშირებით ვისმენთ სხვადასხვა გენერლის მოსაზრებას, პოლიტიკოსების და ასე შემდეგ. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად მნიშვნელოვანი იყო საერთოდ აი ამ კომისიაზე ამ საკითხის განხილვა თუ მოსმენა? მივესალმები მაყურებელს, თქვენს მოგესალმებით. ნუ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს, იმიტომ რომ პრინციპში ერთ-ერთი უმთავრესი მოთხოვნა მაგალითად იმ გუნდისა, რომელმაც თავიდანვე დაიწყო, ასე ვთქვათ, მინ შექმნა ქართული ოცნება, ერთ-ერთი მოთხოვნა ეს იყო ზუსტად, რომ აი 2008 წლის ომზე და არა მხოლოდ 2008 წლის ომზე, 2005 წლიდან დაწყებული მთელი ეს პროცესები, რომელიც დაკავშირებული იყო შემდგომში, დამთავრდა ამ ომით, გულისხმობ აი ამ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე, რასაკვირველია აფხაზეთსაც, რომ ეს გამოძიებული ყოფილიყო. მაგრამ ნუ აი წლები გავიდა ისე, რომ ეს გამოძიება არ მოხდა სამწუხაროდ. მე ვიცი ეს ჩართულობაც იყო უცხოელების, გარდა ამისა რაღაც სხვა მოსაზრებიც იყო, როგორც ჩანს, ასეა თუ ისეა ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. ამიტომ თქვენ დასმულ კითხვაზე პასუხი ასეთი.